თავადი ნახარი. უხსოვარდო ცხოვრობდა ერთი თავადი სახელად ნახარი. მეტისმეტად ჯიუტი და სასტიკი კაცი იყო. არავის არაფერს უგონებდა. რაც მოეპრიანებოდა, იმას აკეთებდა. გინდ კარგი რჩევა მიგეცა, გინდ წყალში თოფი გესროლა და მისთვის ერთი იყო. ვინც კი იცნობდა ყველა ამბობდა. პირწავარნილი მამა. ტყუილა გაიტანჯა მის აღზრდაზე დედამისი. ნახარსა და მის ცოლს ერთადერთი ქალი ჰყავდა სახელად ჰიც. ბავშვობიდანვე ეტყობოდა მზეთო ნახავი დადგებოდა. ხანდახან ცოლხმარი ბავშვო მეთამაშებოდნენ, იტყოდნენ ხოლმე, ნეტა ვინ იქნება ჩვენი სიძობის ღირსიო. ჩვენი ქალის ქმარი თავადი უნდა იყოს, ამბობდა ნახარი. ამასთან დიდარი და ჭკვიანიო. ასე ჭობდნენ ისინი ქალის ბედს. წელიწადში ერთხელ თავადი ჩამოვილიდა ხოლმე თავის ვრცელ საბძანებელს ამჯერადაც წავიდა თავისი ძიძიშვილებისთან იახლა. საღამოთი სხვა ბინა რომ ვერიშოვა, ერთ ღარიბ გლეხთან გაჩერდა. მასპინძელი იძულებული გახდა მარჩენალი ძროხა ხმობდა ეკლა. ნავახშმებს მასპინძელმა საუკეთესო ლოგინში მოასვენა თავადი. ყველა სტუმარი ვერ დაიტია ვიწრო ფაცხა. ზოგი ნაბაჩი გაეხვია და ეზოში ხიზირას მიწვა. ღამით მასპინძლის ცოლს ვაჟი შეეძინა. ეს გაიგეს თავადის მხლებლებმა, რომლებსაც გარეთ ეძინა და თოფი რამდენჯერმე დასცალეს. ეგონათ, თავადს მათი საქციელი მოეწონებოდა. სოლის ხმაზე თავადს გაეღვიძა და ეკითხა რა მოხდაო. მხლებლებმა მოახსენეს მასპინძელს ვაჟი შეეძინა და თოფები დავცალეთო. საჰარი გაჯავრდა, ძილი გაუტყდა და ღამე თეთრად გაათენა. ღამით მეზობლის ქალებმა სამზარეულოში მოიყარეს თავი და რომ არ დაზინებოდა სხვადასხვა ამბის მოყოლა დაიწყეს და აი ერთმა მათგანმა, რომელსაც ყველაზე მეტად ექავებოდა ენა, იხუმრა. უსურვოთ ამ ახალშობილს, რომ დავაშკაცდება ჩვენი სტუმრის თავადის ასული შეერთოს ცოლად. თავადს არ ეძინა, მან ყველაფერი გაიგონა, ძალიან გაჯორდა, მაგრამ არ იცოდა როგორ მოქცეულიყო და მოუთმელად ელოდა გათენებას. როგორც კი ინათლა, თანამგზავრები გააღვიძა და ცხენები შეაკაზმინა. წასვლისას ბრძანა გლეხისათვის ახალშობილი ვაჟი წაეთმიათ და თან წამოიყვანათ. არც კი გამოთხოვებია მასპინძლებს, ისე გაუდგა გზას. თავადის მხლებლებმა მამის მწუხარებასა და დედის სამბებს ყურადღება არ მიაქციეს, ბავშვი ჩრებში გაახვიეს და წავიდნენ. მთელი დღე იარეს, ტყეში რომ შევიდნენ, თავადმა ტოტი ჩამოსია, ზედ ბავშვი ჩამოხკიდა და თქვა. ჯერ გაიზარდე და მერე თავადის ქალი შეირთეო. მისი საქციელი არავის მოსწონებია, მაგრამ სიტყვას ვინ შეუბრუნებდა, ვინ ეტყოდა, ეს რა ჩაიდინეო. დაღამდა, ღამის გათევა. ისევ ერთი გლეხის ფაცხაში მოუხვდა. ამჯერად თავადი კარგუნებაზე იყო. ახალ ამბებს ყვებოდა. ტყეში დატოვებული ბიჭიც გაიხსენა. თავადი სავკაცობამ გული აუმღრე ერთ მის მხლებელს, ახალგაზრდა აჯირს. როდემდის უნდა ვითმინოთ მაგის სისასტიკეო, ჩაილაპარაკა მან. აჯირის ამხანაგმა ყური მოკრა მის სიტყვებს და უთხრა: როგორ ბედავს ეს ლაპარაკს? თავადმა რომ გაიგონოს ყველას, დაგხოცავსო. ღამით ნახარს ტკბილად ეძინა. თითქოს ცუდი არაფერი ჩაიდინოს. ჩაედინოს. სიზმარიც კი არ უნახავს, ტყეში მიტოვებული ბიჭი ტიროდა. ისე ტიროდა, რომ ვარსკვლავებიც კი ცრემს აღვრიდნენ, მაგრამ ამ უღრან ტყეში ვინ იყო გამკითხავი. ბავშვის დედა შინ იჯდა და მისი ქვითინი ქვასაც კი გაალღობდა. მამა ხმას არ იღებდა, გულხელდაკრეფილი იჯდა, თვალები ცრემლით ჰქონდა სავსე. იმ ღამეს ერთი მწყემსი დაკარგულ თხას ეძებდა. უეცრად ტყეში ბავშვის ტირილი მოეშემოესმა. წლებს მიაღწია იმ ადგილამდე, საიდანაც ხმა ისმოდა. ბავშვი რომ დაინახა, თხა გადააბიწყა. ჩვილი ტოტიდან ჩამოხსნა და თან წაიყვანა. ცოლქმარი უშვილონი იყვნენ და ბიჭი იშვილეს. მას კარშვი დაარქვეს, რაც ნაპონს ნიშნავს. ნახარის სასახლეში კი დღედაღამ ქეიფობდნენ, სვამდნენ და ჭამდნენ. დიდი ხანი იყო, რაც თავას თავისი სამფლობელო არ შემოევლო. შეყარა მხლებლები და გზას გაუდგა. მხლებელთა შორის აჯირი ცერია. ორი დღედაღამი იარეს, მესამე დღეს ღამის გასათევად ერთ წყემს მიადგნენ. ნახარმა და მისმა მხლებლებმა შეამჩნიეს, რომ მასპინძლის ვაჟი ყოჩაღი და თვალადი ბიჭი იყო. ყველაფერი ემარჯვებოდა. მასთან მშვენიერი მოუბარიც იყო. ლაპარაკს დაიწყებდა თუ არა, მშიერი კაცი ლუკმას გააგდებდა. წყურვალ წყალს აღარ მიხედავდა. თავადი დააფიქრა ვაჟის სახელმა. მასპინძელი იხმოდა, ჰკითხა: რატომ დაგირქმევია ასეთი კარგი ბიჭისთვის, კარშვიო? წყემსი ჯერ არ უმხელდა, მაგრამ შემდეგ უამბო, როგორ იპოვა ტყეში ხრისტოზე ჩამოკიდებული ბავშვი. როგორ გადაარჩინა და გაზარდა. კარშვიც სწორედ მაგისთვის დავარქვიო, დაამთავრა მან. თავადმა მწყემსის ნაამბობი რომ გაიგონა, მიხვდა ის ბიჭი იქნება ტყეში ხრისტოზე რომ დავკიდეო. არიამა, მაგრამ რაღაც გააწყობდა. აღარც ჭამაუნდო და აღარც სმა. სულ ფიქრობდა როგორ მოეშორებინა თავიდან ეს ბიჭი. ცეცხლი ეკიდებოდა, მოუთმელად ელოდა გათენებას. გათენდა თუ არა, მხლებლები იხმოდა უბძანა ცხენები შეეკაზნა. წასვლის წინ თავადი სულ უმიზეზო დაუხიდა, კარშდა, თავის კაცებს უბძანა შეეპყროთ და გაეთოკათ ჭაბუკი.
ცხენზე დააკარიდა ჩემს მეუღლეს მიხვარეთ, ეს წერილიც მიართვითო. თქვა მან და ბარათი ჩოხის მასრაში ჩაუდვა კარვს. კარშვის დედმამა ტირილი თავს იკლავდა. თავადი კი დამშვიდებით იგრახდა ულვაშს და მზრუნველობით ათვალიერებდა თავის ცხენებს. შემდეგ კი ცხენზე შეშდა და გზა განაგრძო. კარში რომ მიყავდათ, ის ცხენოსნები შუა დღისას ტყის პირას შეჩერდნენ. ჭაბუკი ცხენიდან ჩამოიღეს და ნაბადზე დადის. აჯერმა უთხრა ამხანაგებს, თქვენ დაწექით და დაიძინეთ, მე კი ამ ჭაბუკს ვუდარაჯებო. დაღლილ ამხანაგებს გაუხარდა, დაწვნენ და დაიძინეს. კარშმაც მაშინვე დაიძინა. აჯირმა მასრიდან ამოაძრო თავადის წერილი, ერთ ხანს ხელში ატრიალა, მაგრამ კითხვა რომ არიცო და რა უნდა ექნა. ეხ, კითხვა რომ ვიცოდე, ხომ გავიგებდი რა წერია ამ წერილში, გაიფიქრა აჯირმა. თუ აქ რაიმე ისეთი წერია, რაც კარშს ავნებს, გაუშვებდი და მეცთან წავყვებოდიო. უეცრად აჯირმა დაინახა, რომ გზაზე ვიღაც უცნობი ცხენოსანი მოდიოდა. უცნობმა ცხენი შეაჩერა, ჩამოხტა და აჯირის გვერდით დაჯდა. აჯირი გამოელაპარაკა და გაიგო, რომ უცნობმა წერა კითხვა იცოდა. სწრაფად ამოიღო წერილი და სთხოვა: "წამიკითხეო, აი რა ეწერა იმ წერილში. ახლა რომ ჭაბუკს იგზავნი, ყველაზე ერთგულ შინაყმებს გადაეცი. შენს თვალწინ მე მოკლან, ნაჭერ-ნაჭერ აკუწონ მიწა შეხრმა ჩაფლან და ის ადგილი მოტკეპნო და მოასწორონო." აჯირმა თავადის წერილი დახია და უცნობს სთხოვა: "ახალი წერილი დამიწერეო. ახალ წერილში კი აი რა ჩააწერინა. ამ წერილს ერთი ახალგაზრდა კარკმაწილ კაცს ვატან. ძალიან ლამაზია, მასთან ყოჩაღი და ჭკვიანი. ამაში თვით დარწმუნდები, როდესაც ნახავ. უბძანე თოკი შეხსნან, დააბანინე. შემდეგ კარგი ტანსაც მერი ჩააცვიდა შინიდან არ გამოუშვა. ამაზე უკეთესი საქმრო ჩემი ქალისთვის მთელ ჩემ საბძანებელში ვერ ვიპოვე. თავის ნებით არ უნდა და წამოსვლა და იმიტომ შევკარ, რომ გზაში არ გაქცეულიყო. აჩქარდი და ჩვენ ქალზე ჯვარი დაწერეო." აჯირმა ეს წერილი კარს მასაში ჩაუდო. ამის შემდეგ გააღვიძა ამხანაგები და გზას განაგზეს. კარში თავადის სასახლეში მიიყვანეს და ნახარისცოს წერილი მიართვეს. ქალმა წერილი წაიკითხა, გაუცდა, მაგრამ რა სიზამდა. თავადის ბრძანება რომ არ შეესრულებინა, შავი ტყი დაატკებოდა. ბრძანა თოკი შეხსენით, დაბანეთ და ტანთ ჩააცვით მაკმაწილსაო. მსახურებმა ქალბატონის ბრძანება მყისვე აასრულეს. მეორე დღეს კი ქორწილი გადაიხადეს. კარში და თავადის ქალი ცალკე ოთახში შეიყვანეს მოსასვენებლად. ქორწილი კი კაი ერთკვირას გაგრძელდა. კარში გაუცებული იყო, მიხვდა რომ ვიღაც შემწე აღმოუჩნდა, მაგრამ ვინ იყო ეს კი ვეღარ გაიგო. შინ რომ ბრუნდებოდა, ნახარმა გზად ერთ სოფელში შეიარა. ეს სოფელი მის სასახლის ახლოს იყო. ვინც კი არ შეხვდა, ყველამ ქალის ბედნიერება მიულოცა. თავადი გაუცებული დარჩა, მაგრამ ამპარტავანი იყო და ან მადლობას როგორ იტყოდა, ან ამბავს როგორ იკითხავდა. როდესაც კარშმა გაიგო თავადი მოდისო, მოჰკიდაცოს ხელი და სასახლის გვერდით გარ სახლში გადავიდა. ცოცხალკვლარი დაბრუნდა, შინ თავადი ნახარი გაცეცხლებული გადმოხდა ცხენიდან და ცოლს კითხა: "ეს რა ჩაგიდენია, ვის გაატანე ჩვენი ქალიო? მე მხოლოდ ჩვენი ბრძანება შევასრულეო", უთხრა ცოლმა და წერილი უჩვენა. წაიკითხა წერილი თავადმა და სიბრაზისაგან კინახამ დაიხრჩო. როდესაც გონს მოვიდა დაიბარა ყველანი, ვინც კარს მაშინ ახდა და მრისხანე ხმით შეეკითხა: "ვინ მისცა კარს ეს წერილიო?" აჯერმა უპასუხა: "ჩვენ ხუთი დღე და ღამე ვიყავით გზაში. ღამით რა თქმა უნდა ცოტა ჩავთხმდით ხოლმე. დღისით კი შეუჩერებლი მოვაჭენებდი ცხენებს. გარდა იმ წერილისა, თქვენ რომ მასაში ჩაუდეთ, სხვა თვალითაც არ გვინახავსო. დანარჩენებმაც კვერი დაუკრეს. ალბათ ღამით რომელიმე გაიძვერემ შეაჩეჩა ეს წერილი", თქვა თავადმა. "ასია თუ ისე თავი მომჭერი და რადგან თქვენ დამასხი თავსლაფი, თქვენვე უნდა მიხსნათ ამ სიცხვილისაგან. ამაღამე მოხკალით კარშიო. კარგი, თქვენი ნება იყოს, მოკლათო." დაეთანხმნენ აჯირი და მისი ამხანაგები. მაგას დიდი ლარი და ხაზი არ უნდაო, დაუმატა თავადმა. მხოლოდ ჩემ სახლში ნუ მოკლავ, შორს გაიტყვე და იქ მოუხეთ ბოლო. კარში ყოველ დილი ტბაზე მიდი საბანაოდ. იქ ჩაუსაფრთები და მოკლავთ. დილი თუ სროლის ხმა გაიგონე, იცოდე უკვე მკვდარი იქნებაო. ყურს დაუგდებ, უთხრა თავადმა, და როგორც კი სროლის ხმას გავიგონებ, თვითონ მოვალ, რომ ჩემი თვალით ნახო მოკლულიო. აჯირი და მისი ამხანაგები წავიდნენ. როდესაც დაღამდა, აჯირი კარშთან შეიპარა და უთხრა: "ხვალ საბანაოდ არ წახვიდე, ტბასთან თავადის კაცები იქნებიან ჩასაფრებული და როგორც კი მიუახლოვდები, მაშინვე მოკლავენ." შემდეგ აჯირმა უამბო ვაშს: "წყემსი და მისი ცოლი შენი მშობლები არ არიან. წყემსმა ტყეში გიპოვა ხისტოზე ჩამოკიდებული. ისიც უთხრა საცხოვრო და მისი ნამდვილი დედმამა და ვინ იყვნენ ისინი. უამბო ვინ წაიყვანა ტყეში და რატომ დატოვა იქ." კარს გაქცევა უნდოდა, მაგრამ აჯირმა გადაათქმევინა: "კიდევ ორი დღე მოითმინეო." დილით აჯირი ტბისკენ წავიდა. იქით, სადაც თავადის ყმები იყვნენ ჩასაფრებულნი. აი ინათა
კარში კი არ საჩანდა. ჩასაფრებულებს უკვირდათ, რატომ არ მოდის აბანაოთ. ეშინოდა, თავადმა ღალატი არ დაგწამოს და არ დაგხოცოსო. ნახარს კი იმ ღამით თვალი არ მოუხუჭავს, მოუთმენად ელოდა, როდის გავარდებოდა თოფი. ხედავს თავადი, რომ გათენდა, მაგრამ არსაიდან არაფერი ისმის. იჩუმია, იფიქრა, ან ხელთ ვერ იგდეს კარში, ან და არ ესროლესო. ვერ მოითმინა და თვითონ წავიდა ტბისაკენ. თავადი ფრთხილად მოდიოდა. აჯირმა დაინახა, როგორ მოიპარებოდა ის ბუჩქებში და ამხანაგები გაარტყილა. აგერ ბუჩქი რომ ირხევა, ყველა მიმას ესროლეთო. იმათაც ესროლეს და ბუჩქისკენ გაქანდნენ, რომ მივიდნენ, ნახეს თავადი მოეკლათ. აჯირის მეტმა არავინ იცოდა, როგორ მოხდა ეს ამბავი. ნახარის მერე თავადობა კარშს შერჩა. რამდენიმე დღის შემდეგ თავის მამობილ დედობილი სანახავად წავიდა. წყემსა და მის ცოლს ისე გაუხარდა, თითქოს კარში მკვდრეთით ამდგარიყოს. ჭაბუკმა ისინი წაიყვანა და თავის ნამდვილ დედმამასთან წავიდა. აჯირი ვეზირად გაიხადა და გვერდიდან არიცილებდა. კარშვის დედმამა დაბერებულიყო და დასნეულებულიყო, მაგრამ შვილი რომ ნახეს, ყველაფერი დააბიწყდათ. კარშმა მოხუცები თავის სასახლეში წამოიყვანა. მალე თავადის ცოლიც გარდაიცვალა. ობლა დარჩენილმა თავადის ასულმა ქფრის მშობლები გულით შეიყვარა. ღარიბი გლეხის შვილი მართავდა ქვეყანას, ხალხი კი ოხუნჯობდა. ხისტოტი თვითონ იხრება თხისაკენ, რომელსაც სიკვდილი არ უწერიაო.